ეს ყველა, როცა ვირუსი ჩაივლის, მერე უკვე გრძელდება კვირაობით. ვირუსიანი ბავშვი ახლა ნამდვილად არ მომყავს ბაღში. უბრალოდ ხველება შემოგვრჩება ხოლმე. როგორც გავიგე, უკვე დაიწყო სეზონური გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია და მეც და ჩემმა შვილებმაც აუცილებლად უნდა ჩავიტაროთ, რადგან იმის მიუხედავად, რომ არ არიან ხშირად მოავადე ბავშვები, მაინც ვფიქრობ, რომ ეს მათთვის სერიოზული დაცვაა, რადგან შარშან წინ გავუკეთე ეს აცრები და მთელი წლის განმავლობაში პრაქტიკულად თეკლა და ანა ავად არ გამხდარა, სანდროს რაღაც ორდღიანი ვირუსი ჰქონდა და ისიც ძალიან მარტივად გადაიტანა. ასე რომ ნამდვილად მუშაობს ეს აცრები და იმის მიუხედავად, რომ ჩვენ საზოგადოებას რაღაც ირაციონალური შიშები აქვს აცრებთან დაკავშირებით, ვფიქრობ, რომ აუცილებლად უნდა გაიკეთონ, განსაკუთრებით მათ, ვინცაც ოჯახის წევრი ან ქრონიკული დაავადების მქონე ყავს, ან მოხუცი. გამოვიყენებთ ამ შესაძლებლობას, რომელიც, როგორც გავარკვიე, არის უფასო.